ინტელექტუალური კონკურსი სახელწოდებით ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას დასრულდა. ფინალური ეტაპი და გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის საკონფერენციო დარბაზში გაიმართა. კონკურსი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით ჩატარდა. მასში საქართველოს ტერიტორიაზე არსებული საჯარო სკოლის და სასულიერო გიმნაზიის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. გამარჯვებულების სპეციალურმა ჟიურიმ გამოავლინა. პირველ ადგილზე გასული გუნდი ისრაელში დაემგზავრება. მეორე და მესამე ადგილის მფლობელები ტაო-კლარჯეთს მოილოცავენ. დანარჩენი ფინალისტები კი საქართველოს ერთ-ერთ ეპარქიას ეწვევიან. შეთახსენეთ, რომ ინტელექტუალური კონკურსი ჩვენ ვსწავლობთ ბიბლიას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით. საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის ორგანიზებითა და განათლების სამინისტროს მხარდაჭერით 15 წელია ტარდება. პროექტს საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის თავმჯდომარე, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი სტეფანე ხელმძღვანელობს. ზოგადად ეს კონკურსი 15 წელია იმართება და საკმაოდ ისეთი პოპულარულია ბავშვებში, იმიტომ რომ ჩემპიონატები ტარდება მთელ საქართველოში. მრავალი სკოლაა ჩართული და ფინალისტები ყავს, 7 ფინალისტი უფრო ჯგუფში და 5 ფინალისტი, ესე იგი, უმცროს ჯგუფში. პირველი ადგილი, ვინც დაიკავა უფროს და უმცროს ჯგუფში, გაემგზავრება იერუსალიმში. თუმცა ახლა ამ ვითარების გამო შეიძლება შევცვალოთ მიმართულება და სადმე შესაბამისად, ესე იგი, რომელიმე ისეთ ქვეყანაში, სადაც საინტერესო იქნება მათთვის, იქით წავიყვანთ პირველ ადგილს. მეორე და მესამე ადგილზე გასულები მიემგზავრებიან ტაო-კლარჯეთში, ხოლო დანარჩენი გუნდები, აქ ყველა გუნდი გამარჯვებულია უკვე ფინალში, ვინც გამოდის, და დანარჩენი გუნდები საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში მოილოცავენ სიწმინდეებს. რაც შეეხება თვითონ კონკურსი ასწავლის ბავშვებს წმინდა წერილს და ეს ურთიერთობა წმინდა წერილთან ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხო დღეს ჩვენ ვიცით, რომ სკოლაში ჯერჯერობით სწავლება რელიგიისა არ არის და თქვათ ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სკოლებში ბავშვები სწავლობენ წმინდა წერილს. ჩვენი სკოლა, ჩოხატაურის სამრევლო სკოლა, 2008 წლიდან ჩავერთეთ აი ამ კონკურსში. ბავშვები ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ყოველწლიურად მყავს ორი გუნდი და თითქმის ძალიან ბევრი გამარჯვება გვაქვს, პირველი, მეორე ადგილი. გამომდინარე აქედან მოტივაცია უფრო მეტი არის. მე ვარ ჩოხატაურის ყველა წმინდა ღვთისმშობლის სახელობის მართლმადიდებლური სკოლის წარმომადგენელი, მოწყალე სამარიტელის ჯგუფიდან და ანუ ეს სკოლა ყოველ წელს ერთვება ამ კონკურსში და ანუ ყოველ წელს თითქმის წარმატებით სრულდება ეს ყველაფერი და ანუ მეც იმიტომ ჩავერთე, რომ მედი მქონდა ჩემი სკოლის და ჩემი მასწავლებლის, რომ კარგად მომემზადებოდი მასთან ერთად და სიმართლე გითხრათ, მქონდა იმედი, რომ გამარჯვებდი. ჩემი ოცნება იყო, რომ სადმე მომემგზავრა ასე გამარჯვები და ანუ ამიხდა ეს ოცნება და მართლა ძალიან გამიხარდა. სურსათის უვნებლობის მხრივ არსებულ ვითარებასა და გამოწვევებზე მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში პრესკონფერენცია გაიმართა. გაეროს სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციის პროექტის მენეჯერმა მიხელ სოხაძემ გარკვეული რეკომენდაციები გასცა. როგორც მან დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, მოსახლეობამ მალფუჭებადის საკვები პროდუქტის შეძენისას განსაკუთრებული ყურადღება შენახვის პირობებს უნდა მიაქციოს. შეუძლებელი არის, რომ ბავშვებს სახელმწიფო სრული კონტროლი განახორციელოს მუდმივად 24 საათიანი, ამიტომ აუცილებელია, რომ თვითონ მოსახლეობამაც მიიღოს მონაწილეობა. ეს ძალიან მარტივად შეიძლება იქ თუ რაღაცა პროდუქტს ვიპოვით, რომელიც ვადაგასულია, მაგალითისთვის ის პირველ რიგში საჭიროა, რომ შევატყუოთ თვითონ მაღაზიის ან ობიექტის მეპატრონეს და შემდეგ უკვე დავრიკოთ, თუ ამას რეაგირება არ მოყვა, უკვე ცხელხაზზე სურსათის აგენტო ვალდებულია, რომ რაც შეიძლება სწრაფად მოახდინოს შესაბამისი რეაგირება. თითქოს ყველამ ყველაფერი ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, გადავიმოწოთ ჩვენი ცოდნა მიმართულებით, იმიტომ რომ ცოდნა იმდენად ღრმა უნდა იყოს ადამიანში, რომ ის ავტომატურად, ანუ დაახლოებით მექანიკურ დონეზე უნდა ხდებოდეს უკვე გარკვეული უსაფრთხოების წესების დაცვა. აი მაგალითად პირველი წესი ეს გახლავთ ხელების დაბანა. ხელების დაბანა უშუალოდ პროდუქტის მომზადების წინ, საპირფარეშო და ასე შემდეგ და იმ გარემოს მომზადება, სადაც
ოჯახში სურსაც ვამზადებთ, არამხოლოდ ოჯახში, ეს ეხება რა თქმა უნდა სკოლის წარმოებასაც, ყველაფერი გარემო უნდა იყოს აბსოლუტურად სუფთა. შემდეგ კიდე სახლში აუცილებელია, რომ ერთმანეთისგან ცალ-ცალკე ქონდეს უმი და მომზადებული პროდუქცია, იმიტომ რომ ხშირად უმ პროდუქციას აი მწვენს შეიძლება გარკვეული რისკები ახდეს. უნდა ვიყიდოთ ხორცი იქ, სადაც ის უნდა იყიდებოდეს შესაბამის პირობებში, ანუ ტემპერატურის რეჟიმი დაცული, შესაბამისი დოკუმენტაციით. კიდევ ერთხელ ვიტყვი და გავიმეორებ, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეიძინოთ პროდუქცია გარეთ, განსაკუთრებით აი ამ სიცხის პერიოდში. წვანე ჯილდო ამ სახელწოდების კონკურსის გამარჯვებულები გამოავლინეს. პროექტს გარემოს დაცვითი ინფორმაციისა და განათლების ცენტრი ახორციელებს. დაჯილდოების ღონისძიება სასტუმრო შერატონ გრანდ თბილისი მეტეხი პალასში გაიმართა. კონკურსში მასწავლებლები და საბავშვო ბაღის აღმზრდელები მთელი საქართველოს მასშტაბით მონაწილეობდნენ. წვანე ჯილდოს მფლობელები გახდნენ თბილისის ნომერ 126-ე საბავშვო ბაღა ბაღის აღმზრდელი ნინო ბარბაკაძე კახნიაშვილი და პედაგოგი ნინო კაჭკაჭიშვილი. ნინო კაჭკაჭიშვილი ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელ არალის და ვარხანის საჯარო სკოლებში მოღვაწეობს. ღონისძიება გარემოს დაცვის მსოფლიო დღეს მიეძღვნა, რომელიც 5 ივნისს აღინიშნება. ამ თარიღთან დაკავშირებით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამუგიამ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომლებს გარემოს დაცვაში შეტანილი წვლილისთვის სიგელები გადასცა. ღონისძიებაზე გამარჯვებულები და საკონკურსო კომისიის რჩეული მონაწილეები სპეციალური პრიზებით დაჯილდოვდნენ. სიმბოლურია, რომ დღევანდელი გაჯილდოების ღონისძიება იმართება გარემოს დაცვის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით. 5 ივნისს აღინიშნება ეს დღე, მთელი მსოფლიო აღნიშნავს ამ დღეს და მინდა ყველას მიულოცო გარემოს დაცვის დღე და უსურვო, რა თქმა უნდა, ჯანსაღ გარემოში ცხოვრება. დღეს გავხდი მწვანე ჯილდოს ფინალისტი, რაც არის საუკეთესო შეგრძნება და მინდა პირველ რიგში ეს შეგრძნება განიცადოს ყველა აღმზრდელმა. წელს ავიყვანე 60-წლიან თასაკობრივი ჯგუფი, რომელთანაც დავიწყე რეგულარულად მუშაობა გარემოს დაცვაზე და ბავშვებს შევაყვარე ბუნება, დავაახლოვე გარემოსთან, ბავშვებმა აიციან ცხოველებზე ზრუნვა, აგრეთვე როგორ გაუფრთხილდნენ და ნარჩენების მართვა. წვანე ჯილდო ჩემთვის დიდი პასუხისმგებლობა, ეს მაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად დავნერგო ჩემ სკოლებში გრადი განვითარების მიმართულებით აქტივობები, მრავალფეროვანი აქტივობები.